27-მდე 26 მაისს თბილისის სამრეწველო გამოფენას უმას პინძლებს. პირველად სამხედრო აღლუმი დედაქალაქის ნაცვლად ქუთაისში გამართება. ქუთაისშივეა დაგეგმილი პარლამენტის ახალი შენობის გახსნა. ჯარისკაცები დამოუკიდებლობის დღისთვის დღეს დილიდან ემზადებიან. უკვე გადაწყდა, რომ სამხედრო აღლუმი, რომელშიც 5000 ჯარისკაცი მიიღებს მონაწილეობას, საღამოს გამართება. მანამდე კი ქუთაისში პარლამენტის ხდომა ჩატარდება. საქართველოში წარმოებული მუხლუხოიანი ქვეითა საბრძოლო მანქანა ლაზიკა, ჯავშან მანქანა დიდგორი, საარტილერიო სისტემები და უპილოტო თვითმფრინავები იქნება ძირითადი სიახლე, რომელთა თავდაცვის სამინისტრო მოსახლეობას 26 მაისს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ აღლუმზე წარუდგინეს. აღლუმის გენერალური რეპეტიცია ქუთაისში გაიმართა. აღლუმი იქნება ბევრად უფრო სანახაობრივი და უფრო ლამაზი. ხაზი მინდა გაუსვა იმ შემთხვევაში, რომ წინა წლის აღლუმისგან განსხვავებით, სადაც მონაწილეობას ღებულობდა მხოლოდ ერთი ტიპის ქართული წარმოებული სამხედრო ტექნიკა, წელს მათ რაოდენობა უკვე შეემატა, სხვადასხვა ტიპის ტექნიკები გამოვა ქართული წარმოების. ქუთაისში დილიდან გადაკეტილი იყო რამდენიმე ქუჩა, მათ შორის ცენტრალური ირაკლი აბაშიძის, სადაც მთავრობისა და იუსტიციის სახლები და კონტროლის პალატაა განლაგებული. ქუთაისელები იმასაც ამბობენ, რომ ირაკლი აბაშიძის ქუჩას მალე სახელსაც შეუცვლიან და პროსპექტს რუსთავოც უწოდებენ. აღლუმი ძალიან სასიამოვნოა და ძალიან კარგია, მაგრამ ცოტა სამსახურში რო გვაგვიანდება, ცოტა პრობლემა კი გვექმნება, მაგრამ ნუ რას ისაუბრებ. მივესალმები, რომ მოხდება ახლა 26 მაისი იქნება და საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. შვენიერია ეს ყველაფერი. მოიწყობა საჰაერო შოუც. ჯერ გამოჩნდებიან სამხედრო შოუმფრენები, შემდეგ კი თვითმფრინავები ცაში ეროვნული დროშის ფერებს გამოსახავენ.